პირველი ნაბიჯები კინოში. კულუარები საერთოდ მაყურებელს ძალიან აინტერესებს, აი კინო ეკრანზე რაც არის ერთი, მაგრამ აი რეჟისორების ცხოვრება როგორც ეს ყველაფერი ხო ჩვენ გავიარეთ ბავშვებმა 6 ისავარ ჩვენ, ბიძაშვილი, მამიდაშვილები და ასე რომ ეს იდეა მოვიდა გვიან. მანამდე აი მექანიზატორი ვიყავი, მე სამხატვრო აკადემია დაამთავრე. მაგრამ რა მოხდა, ეცით სამხატვრო აკადემიაში რომ სწავლობდი? Ну, ბუნებრივია, კინოსტუდიაში ყველას ვისწავლდი, ძირითადად ასისტენტებს, რეჟისორის ასისტენტებს, ოპერატორის ასისტენტებს და რაღაც იდეა მომივიდა, ماشي თბილი რიყეს ანგრევდნენ და რატომას მომივიდა იდეა, რომ გადამეღო სამოყვარულო ფილმი, ესე ქვია და ხან ერთი ოპერატორი მოყვება და ხან მეორე ოპერატორი მოყვება და დავიწყე ამ ფილმის გადაღება, გავაკეთე ერთნაწილიანი ფილმი და რეზო შეიძლება ვაჩვენე. რეზო მითხრა მე ამას გავაგზავნიო, ესე ერქვა აბიძინენი ეკრანი მოსკოვში და ცოტა ხანში მოვიდა პასუხი, რომ ვიყიდეთ და მომწეს 1500 მანეთი იყო, ძალიან სერიოზული თანხა. ვიფიქრე, კაცო, ეს აკაი კარგი ხოფი მომეც ეს რეჟისორობა. ცხოვრებაში მთავარია. ესეთ რა, მე ვფიქრობ, რომ ასახთან ერთად იცვლება ეს პოზიციები, რა არის მთავარი. ხო, 20 წლის რო ვიყავი, მე ვიცი რაც იყო მთავარი, ბაკურიაში უნდა წავსულიყავი, სამი თვით ეს იყო 20 წლის ასაკში აგერ ფოტო გაჩვენე. დღეს შემი ქვეყანაა მთავარი, ნუ ახო ხედავთ როგორი იგლიჯება და ხელიდან გვეცლება. ეს არის მთავარი ჩემთვის. როცა მაქებენ. რო გითხათ, არმსია მომდენს მეთქი, ვერ გეტყვით, მაგრამ თუ სუფრასთან მაქებენ, მერიდება ცოტა. ეს ჩვევიათ ქართველებს სუფრაზე, იმდენად ისეთ რამეს გეტყვით, რაც არ გეკუთვნის. ამიტომ ეს არ არის პრობლემა, თუ შემაქებთ, ძალიან გამიხარდება და. როცა მაკრიტიკებენ. გააჩნია ხა კრიტიკამ დაკარგა თავის მნიშვნელობა. ადრე კრიტიკა იყო ჯანმრთელი მართლა. კრიტიკა მუშაობდა, თეატრალური კინო კრიტიკა იყო, ლიტერატურული ძალიან საინტერესოა. ხა კრიტიკა არის ლანძვაგინება. ლანძვაგინება არ არის არსებული. მოვლენა რომელმაც შემცვალა. ადამიანი რაც იბადება, აი ნატურა невозможно изменить, რო იძახიან რუსები, ხა ნატურა რაც დაიბადები, ხა სხვა საქმეა როგორ გაგზდიან, ძდილობიანს უძდეს თუ რა, მაგრამ ნატურა თუ დაიბადა ადამიანი, აი რაც არის, ის არის ბოლომდე, ხო? თავის თვისებები შეიძლება ეს გენეტიკური კოდის მუშაობს, მაგრამ შეიძლება აბა რა, ერთ მექანიზატორი ვიყავი, მე მხატვარი და ბოლოს აი კინო რეჟისორი გავხდი. მეშინია. ისეთი მომენტები ისიც ყველას ეშინია, რომ ახლობლების კარგად ყოფნა მინდა, მეგობრო ვარ და არ დავკარგო. ფული ძალიან არ მიყვარს და არც მეშინია, მექნება, არ მექნება, აი არასდროს პრობლემა არ მქონია, იმიტომ რომ ეს არ არის ეს შემშულს უვასამდე სულიერება პირველ რიგში. მაბრაზებს. პირველ რიგში აი მატყო არა, ფლიდი, მოღალატე, ეს ყველა არავის არ მოწონს, თქვენ მოგწონთ? არავის არ მოწონს. ეს არის აი ამ დათწნებაში წერია ყველაფერი რა. დრო ჩემთვის არის. დრო აი ეს ძალიან საინტერესო რთული კითხვაა ახლა ეს დრო. დრო ერთი როგორც უსასრულობა ესე და კავშირი არის აბსოლუტურად აუხსნელი, მაგრამ ჩემთვის კალენდარი არ არსებობს რა, აი თქვა პირველი და მეშვიდი. უბრალოდ აი გათენდა და გათენდა და დაღამდება რომ წავალ ამ ქვეყნიდან, ეგარი რა და ერთი დღეა ჩვენთვის ეს ცხოვრება იქნება უფრო სწორად. მენატრება. დედაჩემი მენატრება ყველას უფრო. ძალიან მენატრება. აი ქალი იყო. ძალიან ლამაზი იყო და მიხარია რომ ეს ჩემი ქალიშვილი გავს. იღბლიანი ვარ რომ. ნებისმიერი კუთხით აი გამისახელეთ აი რომელი სფეროდან პროფესიაში ფიქრობ, ნამდვილად იღბლიანი ვარ, იმიტომ რომ პრობლემა არასდროს არ მქონია და ესე ჩავარდნაც არ მქონია პრინციპში, აი ფილმი რომ ჩაუვარდება ადამიანს, ეს შეიძლება ყველას მოუვიდეს. პირად ცხოვრებაშიც იღბლიანი ვარ, არაჩვეულებრივ ადამიანთან, ადამიანებთან მქონდა და მაქვს ურთიერთობა. როგორც მეგობრები, ესე პირადე, ნუ, ოჯახი. ერთხელ გავრისკდა. ეს იყო პერიოდი, იყო 80-იანი წლები, 85 თუ 89 წელში გადავიდა, ხო, უკვე შერყეული იყო ეს. სამჭოკაში, მაგრამ მაინც არსებობდა და სოციალურად დაუცველი არის გმირი ეს კახე კავსაძე რა.
შრომობს ელექტრო ინჟინერად, რაღაცა პრობლემები აქვს, სახში მაცივარია გაფიჭებული, წყალი ჩამოდის, ის არ მუშაობს, ეს მე ხელფასი პატარა და მოიგონა თავისთვის ეს ნაცისფერი ცხოვრება, დაუპირისპირა ვარდისფერი ცხოვრება, რომ ყველგან დადის ყובה, რომ პელეს мама იყო ჩემი მეგობარი. როგორ იყო ჩემი მეგობარი? მე გამყავდა დენიო და იქ გავიცანიო და ეს ბავშვი მე მოვნათლიო და ფინტებს ვასწავლე და რაღაცა ის ყოლა. მაგრამ ეს რო ყოფილიყო, ну საინტერესო, მარტო მოყოლა ხო არ არის რა? ჩვენ გადავწყვეტეთ, რასაც ყובה, წავიდეთ და გადავიღოთ. მიგვასწავლეს იქ ბრაზილიაში გავიცანეთ მაგის თანდაშივიც და მე რო ჩავედით რომში გვითხრა ამდან სასტუმროშიო და მოკლედ ჩაუსაფრდი და გამოვიდა პელე კახი ყובהმა ძალიან კარგად ჩემზე ბევრად უკეთესად ეს მივიდა პირდაპირ უთხრა გამარჯობა პელე ინგლისურად მე ვარ მამაშენის დონდინიოს მეგობარი და შენ თუ გახსოვარ რომ მე მოგნათლე და გასავლე ფინტესო გადაირია კაცი ნუ ვერაფერი ვერ გაიგო მე ვიფიქრა ალბათ ის არისო რა უშემატკი ვარ რაღაც ფანი ჩემი და მიდიოდა საუბარი მე ჩვენ როგორც გვიდოდა ესე ახმოვანებდით მაგრამ ეს არ გვეყო ეს მასალა საკმარისი არისო ხო ერთხელ შეხვდი ამიტომ წავედით მილანში როცა იყო მაგის 50 წლის თავი იუბილე აი ხა ჩვენ ნამბები ჩავატარეთ მსგავსი არაფერი არ მომხდარა ვოცნებობ ოცნება არ მიყვარს მე ცხოვრება მიყვარს აი რომ ვიღუძებ ყოველდღე ძალიან კაი ხასიათზე ვიღუძებ მე ეს ცხოვრება მიბრახუნებს ბევრს და საღამო შეიძლება ცოტა მოწყენილი ვიყო მაგრამ თვითონ ოცნება არ მიყვარს აი ეს მინდა მილიონი ჩამოვარდეს ჩემოდი და რაღაც ისული არ მიყვარს მე თვითონ ავიხდენ იმას რაც ვეცდები ყოველ შემთხვევაში ის ავიხდი ნუ რაც მინდა ალბათ ეს არის ოცნება ნუ ხა ვერ უნდა იავსნება ხა ნუ რა მინდა რა როლის სასახლე რა თქმა უნდა არაფერს არ მინდა ჩემი სასახლეა ის სადაც ცხოვრობ ჩემი ქვეყანა ამაზე კაი სასახლე არ არსებობს ვნანობ არაფერს არ ვნანობ იმიტომ რომ ისეთი მაინდამაში შეიძლება აი ახალგაზრდობაში ცოტა დრო დავკარგე შეიძლება ამაზე ინანო მეტი ისეთი არაფერი არ მქონია ცხოვრებაში რომ მე ინანო იცი რა რაღაც ისეთ შეთმობა უნდა დაუშვა ცხოვრებაში რომ მე სამივასა სანზიანი მეყვნა ცუდი რომ მეკაკეთო მე ინანო ამ სინანულსაც ძალა უნდა ეს ასე არ არის სუსტი ადამიანი ვერ ინანო ცხოვრება რომ თავიდან იწყებოდეს ეხა თუ მკითხავთ სხვანაირად გავივლით უფრო საინტერესო იქნებოდა მოგითხარით აი პიანისტი ძალიან მაინტერესებდა ეს პროფესია და შეიძლება გამომსვლოდა ну вот сейчас ещё как режиссура ара вар уже ძალიან მიყვარს ეს პროფესია და ну რაღაცა რაღაცა ვაკეთებ ხო ну ფიქრობ უფრო кай პიანისტი იქნებ და ეს ხელახელები ვარ